მე ვარ კონსტანტინე ჯავახიშვილი 44 წლის მოვედი PSP-ში 2007 წელს 15 წელია მუშაობ PSP-ში გამოიცვალა რამდენიმე პოზიცია და ამჟამად ვარ ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახურის ხელმძღვანელი PSP ყოველთვის არის სიახლეების ძიებაში ყოველთვის ვანვითარებთ და ვქმნით კორპორატიულ კულტურას აქედან გამომდინარე 2009 წელს PSP-ში შეიქმნა საფეხბურთო კლუბი FC PSP PSP-ს თანამშრომლებში მოხდა ფეხბურთის მოყვარულთა შეკრება, მოუსინჯეთ ძალები და აქედან ჩამოყალიბდა საფეხბურთო კლუბი PSP. დიდად ჩართული არ ვიყავ ფეხბურთში, თავიდან ვიდექი გულშემატკივრების რიგებში. PSP-ს დროშით. მალევე გულშემატკივრების რიგებიდან გადავედი გუნდის მენეჯმენტში. და დღეს მე ამაყი ვარ, რომ ვარ ძლიერი გუნდის წევრი. 2009 წელს პირველად მივიღეთ სერიოზულ ჩემპიონატში მონაწილეობა და მას შემდეგ იწყება საფეხბურთო გუნდი PSP-ს ისტორია. ჩემთვის ძალიან საამაყოა, რომ PSP ზრუნავს თანამშრომლების ინტერესებს. ოცდაცხრა წელი ვარ ქვეყნის და ადამიანების სამსახურში.